სოფელჭობის ხევში სასმელი წყლის პრობლემა განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში ჩნდება. მაშინ როცა მოსახლეობა სასმელ წყალს ბაღების მოსარწყავად იყენებს, დებეტი მცირდება და სოფელს წყალი აღარ ყოფნის. ანალოგიური შემთხვევაა ზამთარშიც. წყლის გაყინვის შიშით ადგილობრივები ონკანებს არკეტავენ. Мы же были, сказали мы, чем скалма, все он да и ярос. А хлопе зубели, хвала куда, по гурчу. Чувствовал да уцк, то есть вообще за руца, полом де, ари дату эти скали копнет. Кари шеги не бить дони убрало, то има за салевиара, уста, это бахсан скалс, там и гимал. А и убрало, то моча сриге баунда, дебети даематус. მოსახლეობას პრეტენზიები წყლის ხარისხზეც აქვს. ამბობენ, რომ წყალი განსაკუთრებით წვიმის დროს იმხრევა. ადგილობრივების სათავე ნაგებობაზე ფილტრების დამონტაჟებას ითხოვენ. არ არის სუფსა, ქვიშა მოაქვს. არ არის სუფსა, არ არის. მთის წყალია, მთის, მაგრამ მაინც იქ რო გამოდის, ცოტა ღელეებიც უერთდება და უნდა გაფილტრა, უნდა აუცილებლად გაფილტრა, საფილტრო უნდა დაკრა. დასალევად შეამოწმეს და ვარ გაო და სვავენ და რა ვიცი. წვიმის დროს შეიძლება იღვრება მე. კი. ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერის ინფორმაციით, ამ პრობლემების მოგვარება მიმდინარე წელს არის დაგეგმილი. რაც შეეხება ფილტრებს, მისი დამონტაჟება სათავე ნაგებობის რეაბილიტაციის შემდეგ იგეგმება.